რუსთავის ხარები საქართველოს ჩემპიონატისთვის აქტიურად ემზადება. მორაგბეები მომავალი სეზონისთვის მზადებას რაგბის სტადიონზე გადიან. გუნდი სრული დატვირთვით ყოველდღიურად ვარჯიშობს. შეგახსენებთ, რომ რუსთავის ხარებმა უკვე ორი სპარინგ მატჩი ჩაატარა. პირველი თამაში ლოკომოტივთან თბილისში, ხოლო მეორე ივერიასთან რუსთავის სტადიონზე გაიმართა. შეხვედრები რუსთაველი მორაგბეების გამარჯვებით დასრულდა. რაც შეეხება საქართველოს ჩემპიონატს, 5 სექტემბერს დაიწყება. ბევრია სამუშაო, ძალიან ბევრი მინუსები გვაქვს. მივიღებთ ალბათ საზაფხულო ტურნირში მონაწილეობას, რომელიც რუსთავში გამართება 8, 12 და 16-ში. Და უკვე საბოლოო შემადგენლობას იქ დავადგენთ და ვინც არის უმაღლეს ლიგაში გააგრძელებს ჩვენ ჩემპიონატი იწყება 5 სექტემბერს. ორი ამხანაგური მატჩი გავმართეთ. რომელშიც იქ გამოცადეთ ახალ-ახალი ბიჭები, დაბალი დივიზიონიდან ამოსული ბიჭები გამოცადეთ და გაამართლეს ეს რომ ვთქვა და ახალ სეზონზე ბევრი ახალი ბიჭი დაგვემატება.